Განაგრძობ გამოშვება სახელმწიფოს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში კოალიცია მარშირნების თავისუფლებისთვის შეხვედრა ადგილობრივი არასამთავრობოებისთვის და მედია ორგანიზაციებისთვის გამართა, სადაც კამპანიის ეს შენგეხებას მიზნებსა და სამოქმედო გეგმაზე ისაუბრეს. შეხვედრაზე ასევე ყურადღება გამახვილდა მასტკერისა და მასტოფერის პრინციპების კანონმდებლობაში ასახვის საკითხებზე. სამხრეთ ჯავახეთში და მეტი სახელმწიფოში ყოველთვის პასიურია პოლიტიკური პარტიებით და შესაბამისად როცა პოლიტიკური პარტია პასიურია, პასიურია საზოგადოებაც. გაგოცნო შენგეხებაში გაწეული მუშაობის შესახებ და აგრეთვე სამომავლო გეგმებზე და განსაკუთრებით მაინტერესებდა რეგიონში არსებული ვითარების შეფასება და მოსმენა თვითონ ადგილობრივი ჟურნალისტების და არასამთავრობო ორგანიზაციების, თუ როგორ მიდის წინასაარჩევნო პროცესი.